მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ გიორგი გახარიას გაწეული სამსახურისათვის ქვეყნისათვის, ქალბატონ მაიაც ქიტიშვილს და ასევე მინდა წარმატებები უსურო ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. და წარმატებები მინდა უსურო ასევე ახალ დანიშნულ მინისტრებს. ჩემი შეკითხვა შეეხება ქალბატონ ნათია თურნავას მინდა და ნაწილობრივ ალბათ ბატონ ვანო მაჭავარიანს. ჩვენ გვიდგას საკმაოდ მწვავე პრობლემა ადგილობრივი შემოსავლების მუნიციპალიტეტებში. მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენ ეს ვისაუბრეთ, ვიცით, ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში მარტო ჩემი სამაჟორიტარო არის 4 მუნიციპალიტეტი, ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში არის სახელმწიფო ქონება დაახლოებით 300 ობიექტი. ჩვენ ყოველთვის ნაყოფიერად თანამშრომლობდით ეკონომიკის სამინისტროსთან. ჩემი შეკითხვა მდგომარეობს იმაში, რომ უფრო მეტი დაჩქარებით ხომ არ მივიღოთ გადაწყვეტილება სახელმწიფო ქონების გასხვისების და შესაბამისად შემოსავლების ზრდის, განსაკუთრებით ადგილობრივ ბიუჯეტში, როდესაც ჩვენ წელს ძალიან გვიჭირს და ალბათ მომავალ წელსაც არ ვიქნებით განებივრებული დიდი შემოსავლებით. დიდი მადლობა.